კი, გუშინ სოფელს ნიშნ ცხოვრებმა არჩევ კაპანაძემ ნიადაგი პირველად გამოიკვლია და სპეციალისტების რჩევით თესვისას ნაკვეთში ის ქიმიური დანამატები შეიტანა, რომლის ნაკლებობაც მიწის ლაბორატორიულმა კვლევამ მაჩვენა. ფერმერი იმედოვნებს, რომ შემოდგომით საუკეთესო მოსავალს მიიღებს. მისი თქმით, უფასო გამოკვლევები რომ არა, ნიადაგის ანალიზის კვლევას ეკონომიური მდგომარეობიდან გამომდინარე ვერასდროს შეძლებდა. ფერმერი სასოფლო სამეურნეო სავარგულების გამოკვლევის აუცილებლობაზეც საუბრობს. პირველად გავაკეთე ახლა მეცელს. დაგვეხმარენ უფასოდ. ვერაფერი ვერ მოვიყვანე, ვარ ანალიზი თუ არა, რომელი გვარჯილა დააყარა, უნდა იყიდო რა. რააკლია ნაკვეთს ვარ ვიცი და. ეს გვარჯილაც ვაუჩერზე უფასოდ ავიღეს. რაღაცა მოგვია თუ შეტყვა რაღაცა სტიქია მარ გაგვიფუჭა რაღაცა სასიკეთო იქნება. ნიადაგის უფასო გამოკვლევები წელს სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეგიონული სამმართველოს თანამშრომლებმა ჩაატარეს. სპეციალისტები განმარტავენ, რომ მათ მიერ მიწის მხოლოდ სამი კომპონენტის, ფოსფორის, კალიუმისა და აზოტის დოზის განსაზღვრა მოხდა. სამმართველოს უფროსის თქმით, აღნიშნულ სამ კომპონენტზე ნიადაგის გამოკვლევა საკმარისი არ არის. თუმცა იმისთვის, რომ მოსახლეობაში ლაბორატორიული კვლევის კულტურა დაინერგოს, აღნიშნული აქცია ერთ-ერთი კარგი საშუალებაა. შეიძლება ნიადაგს საერთოდ არ ჭირდებოდეს, მაგალითად კალიუმის შეტანა და ვინაიდან იციან, რომ ეს კალიუმი არის შესატანი, ამდენად ყოველთვის შეაქვთ ხოლმე. ეს ერთი მხრივ უწყობს ნიადაგის დაბინძურებას ხალხს, მეორე ის, რომ ჩვენ მაინც აქცენტი გვაქვს გაკეთებული, რომ იყოს სუფთა ეკოლოგიურად მისაღები პროდუქტი, ხო? ამდენად ეს ხელს უშლის. აი აქედან გამომდინარე იყოს სწორედ ეს დაწყებული, რომ იქნებ მოსახლეობა მიეჩვიოს, რომ ის ძირითადი სამი კომპონენტი, რაც არის მაგალითად აზოტი, ფოსფორი და კალიუმი, აი ამაზე მაინც გაამახვილონ ყურადღება. ნიადაგის ხუთ კომპონენტზე გამოკვლევა ხდება შეპესე მექანიზატორთან არსებულ საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის ლაბორატორიაში. აქ ფოსფორის, კალიუმისა და აზოტის გარდა ნიადაგს pH-სა და მარილიანობაზე იკვლევენ. ხუთი კომპონენტის გამოკვლევა ფერმერს 50 ლარი უჯდება. ცენტრის ლაბორანტის თქმით, რეაქტივები, რომლის საშუალებითაც საანალიზო მასალის გამოკვლევა ხდება, ძვირია. შესაბამისად, ლაბორატორიულ კვლევაზე დადგენილი ფასი თვითღირებულებიდან გამომდინარეობს. რეაქტივები არის ძალიან ჩვენი ძვირადღირებული რეაგენტები, რის საშუალებითაც ვაკეთებ ანალიზებს. ეს მოდის გერმანიიდან. ხო და მანამ განაცხად წავადგენთ, ძალიან დიდ დროს მოითხოს, თითქმის 6 თვე. ხო, და წინა წარადგენო განაცხადი, რომ გამოაგზავნონ და არ ვიცი ამასთან არის დაკავშირებული ტრანსპორტირებასთან თუ თვითონ რეაგენტებით ძვირადღირებულია. და წელს მაინც გაითვალისწინეთ, იცი ის ფერმერების მდგომარეობა და შედარებით სხვა ლაბორატორიებთან შედარებით მიზერული თანხა 50 ლარი. ნიადაგის კვლევის გარდა სამცხე ჯავახეთში სხვა სახის გამოკვლევების ტარდება. ცხოველთა დაავადებების კვლევა ხდება ახალციხის ზონალურ დიაგნოსტიკურ ლაბორატორიაში, სადაც დამატებით ახალი სერვისი ამოქმედდა. ლაბორატორიაში უკვე შესაძლებელია წყლის ქიმიური და სურსათის კვლევა. რაც შეეხება გადასახდელ თანხებს, ლაბორატორიის უფროსი მიიჩნევს, რომ სახელმწიფოს მიერ დაწესებული ფასები თვითღირებულებიდან გამომდინარეობს და მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომია. თუკი თვითონ პერსონალურად თავის ინიციატივით გადაწყვეტს, რომ უნდა გააკეთოს თავისი პირუტყვის ჯანმრთელობის შესახებ გამოკვლევა, ამ შემთხვევაში მობრძანდება ლაბორატორიაში, გაეცნობა ჩვენი ლაბორატორიული კვლევების პირობებს, ღებულობს ანგარიშის სპეციალურ ნომერი, მიბრძანდება ბანკში, მოაქვს შესაბამისი ქვითარი და ვიწყებთ შემდეგ გამოკვლევას. ისე რომ ლაბორატორიას არც ერთ შემთხვევაში არ უწევს თანხებთან ურთიერთობა. ნანა ტაბატაძე მიიჩნევს, რომ მოსახლეობა თანდათან ხვდება ლაბორატორიული კვლევების აუცილებლობას, რაც ბოლო პერიოდში აქტიურ მიმართვიანობაში გამოიხატება. გამოკვლევის საჭიროებასა და მნიშვნელობაზე საუბრობს ახალციხის გამგებლის წარმომადგენელი კლდის ტერიტორიულ ერთეულში. ვლადიმერ კურტანიძის თქმით, მოსახლეობის გააქტიურებისა და ინფორმირების მიზნით მათი მხრიდან მაქსიმუმი კეთდება. დანარჩენი აქტიურობა თავად ფერმერზეა დამოკიდებული. მოსახლეობასთან პირველ რიგში მაქვს აქტიური შეხვედრები, როგორც ასე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ სოფლის ბირჟებზე ხშირად იმართება კრებები და ამასთან დაკავშირებით რამოდენიმე ადგილზე მინიმუმ ხდება განაცხადების გამოკვლა. მაგრამ ძირითადად პირადი ურთიერთობის დროს ვაცნობ ფერმერებს სიახლეებს. მაქსიმუმს ვაკეთებ, შედეგსაც ვიღებ, მაგრამ უფრო მეტი ფერმერების აქტიურობა აუცილებელია.
Ფერმერები ამბობენ, რომ სოფლის მოსახლეობისთვის უპასო აქციები მნიშვნელოვანია. გარდა იმისა, რომ ეს მათ გარკვეულ შეღავათს აძლევს, სიახლის დანერგვასაც აჩვევს. სპეციალისტები კი ფიქრობენ, რომ ფერმერი თავისი საქმიანობის გაძლიერების მიზნით აუცილებელი ღონისძიებების გატარებას თავადვე უნდა ცდილობდეს და სოფლის მეურნეობაში სიახლეების დანერგვაზე იყოს ორიენტირებული. წინააღმდეგ შემთხვევაში დარგი დროულად ვერ განვითარდება.